საღამომ შედობის მოგესალმებით ყველას. ეთერშია გადაცემა გზა ჯვარედინი, ცოტა დავაგვიანეთ, მაგრამ მაინც არა უშავს, რა ვთქვია, ჩვენთან ერთად ვართ. და ეზოთერიკოსი ანზო როდიშარია. მოგესალმებით. მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს, მსმენელს და ვუსურებ პოზიტიურ დღეს, წარმატებას, ჯანმრთელობას, კეთილდღეობას და ყოველ საუკეთესოს, რაც მათ სურთ და უნდათ რომ მათ ცხოვრებაში იყოს. როგორ ხართ, როგორ? დარწმუნებულია ბედნიერად, კარგად. მე, აი ვინც არ უნდა მკითხოს, ესე იგი, ყოველთვის ასე უპასუხო, ბედნიერად და მართლა მოდის აი ეს ბედნიერება. შეიძლება ნელ-ნელა, მაგრამ მოდის, რა ვთქვარია. იცით რა, ესე იგი თუ ნელ-ნელა, ეფექტურად საფუძვლიანად და თანდათანობით ეს გადიდდება და გარკვეულ ფორმას მიიღებს. მთავარი ის არ არის, რომ მხოლოდ კარგი მოხდეს ჩვენ ცხოვრებაში, უბრალოდ ყველა მოვლენი სწორად აღქმო უნდა ვისწავლოთ, იმიტომ რომ უარყოფითი საჭიროა იმუნური სისტემის გაძლიერებას, ხელს უწყობს ავადობა, ხო, გარკვეული ბაქტერიები, ვირუსები და ასე შემდეგ. და ყველა ზოგადად არ ხდება არაფერი ალბათ ამ ცხოვრებაში. არ ხდება. ასევე ეს ემოციური სტრესები და მოვლენები, რა ჩვენ სირგლი ხდება, ხო, ესეც გვაძლიერებს. ეს განსაცდელები იქნება ალბათ. სხვათაშორის უცნაური ამბავია, მაგრამ ესეთი კვლევაც არის ჩატარებული, რომ დიდი განსაცდელის შემდეგ ადამიანი ან სრულად ახალ ცხოვრებას იწყებს და თავის მაქსიმუმ შედეგს აღწევს წარმატების კუთხით. ან უბრალოდ ეს განსაცდელია. ხო, ან უბრალოდ ეს განსაცდელია და ვერ ლახავს წორა. განსაცდელში არ უნდა ჩავრჩეთ. განსაცდელმა უნდა გაგვაძლიეროს, რაც არ ვკლავს, ის გვაძლიერებს. და ხშირია ხოლმე, როცა ეზოთერიაში აი ამ სულიერ მიმართულებითაც ადამიანები განსაცდელის შემდეგ მოდიან, როცა სხვა გზა არ არის და ვერსად ვერ ხედავენ გამოსავალს და ჯანმრთელობა, თუნდაც ურთიერთობები და ასე შემდეგ, ან ფინანსები, როცა უკვე აღარ შეიძლება სხვაგან მიუმართოთ და შველა ვითხოვოთ, ზოთ მაშინ მოდიან ხოლმე ეზოთერიკაშიც და იღებენ იმ დახმარებას, რომელიც მათ ცხოვრებას გარდაქმნის სრულიად 360 გრადუსი. ეს ამ ფიქრობ რა ცხოვრებაში ის რაღაცა პატარ-პატარა განსაცდელები საჭიროც არის. აუცილებელი. იმიტომ რომ ადამიანი სრულად იცვლება, უფრო ძლიერდება. ძლიერდება. და ალბათ ცოტა სხვანაირიც ხდება, ვიდრე ის რომ განსაცდელი არ ქონოდა მას. ალბათ ხო? გეთანხმებით. აბსოლუტურად მასე, იმიტომ რომ ჩვენ განსაცდელები გვაძლევს გამოცდილებას. განცდილი, განსაცდელი არის უკვე გამოცდილება, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ და მე ვაფასებ ხოლმე ამ გამოცდილებას. კარგია, როცა სხვის მაგალითზე შეგიძლია აღიქვა და დაინახო, ისწავლო, შეიგრძნო. ძნელი ალბათ მაინც სხვის მაგალითზე ისწავლო, არა? ხო. ცოტა რთულია. რთულია, გინდა რომ შენს გამოცადო, გინდა რომ შენს გეტკინოს, გინდა რომ შენს იყო გაქაფული აი ამ ზღვაში ქაოსისა. თუმცა არიან ადამიანები, ვინც ამას სწავლობენ, შემიძლია ჩემი თავიც მივაკურთო მათ, ვისაც სხვის გამოცდილებას მე ვიყენებ და იგივე შეცდომებს ვცდილობ არ დაუშვა, რაც პრაქტიკაში ვიცი არსებობს და დაუშვებელია, თუნდაც ეს ფინანსების, თუნდაც ურთიერთობების კუთხით. შეუძლებელია, როცა 100 შემთხვევა გაქვს ერთი და იგივე და ხედავ, რომ აი ამ სქემას ესეთი შეგდეგი მოუყვება, რომ არ დაიჯერო, რომ ესე არ უნდა მოიქცე. უბრალოდ ვარგინა, რომ ძალიან გეტკინოს. ხა, თუმცა ზოგჯერ ფიქრობთ, რომ ეს ჩვენ არ დაგვემართება, ეს ჩვენ არ გადაგხვდება, და აი მან ვწდები ზუსტად. ყველას გონია, რომ მასზე არ ვლაპარაკობთ ახლა. ვიღაცა სხვაზე. ხო, არის ეს ადამიანებს ჩვენ გვაქვს სამწუხაროდ ეს, რომ გგონია, რომ ამ სისტემის გარეთ ვართ. ეს ყველაფერი ჩვენს გარეშე ხდება. სამყაროს ეპიცენტრია და ჩვენ შეიძლება არ გვეხებოდეს ყველაფერი ეს, თუმცა. ხო. დღეს ძალიან საინტერესო თემებზე ვისაუბრებთ, ასევე ფინანსები და ბედნიერება, ხო? და პლუს უახლოესი ერთი კვირის ასტროლოგიურ პროგნოზსაც გავაცნობთ, ხო, ჩვენს რადიოს. ნახეთ, როგორ არის ჩვენ ფინანსურ კუთხით პატარა მიმართულებებით, რომ გავაფართოთ ჩვენი ცოდნა. პატარა რიტუალებიც კი ვისწავლეთ, ხო, და ვიყენებთ. დარწმუნებულიო, ვინც ერთდროულად უსმენს ხოლმე არ დაგადაცემა დაუთმეთ უკვე. კი. ამ თემას და შევეხეთ ფინანსურ ენერგიას, ფინანსურ
ძალას და როგორ შეიძლება ეს მართოთ. ეხა ჩვენ ცოტათი უფრო შევიდეთ ციგნებში და ვნახოთ, რომ ფინანსური ენერგია ეს არის როგორც განსაზღვრეთ წინა ჩარტებში, ეს არის ჩვენი კეთილდღეობის, ხო, მატერიალური კეთილდღეობის განსაზღვრელი და მათი რაოდენობა ან ციფრები და ნულები არ განსაზღვრავს მის ეფექტურობას, არამედ აღნიშნავს თუ რამდენის უფლებას ვაძლევთ ჩვენ თავს, როგორ გვინდა რომ ვიცხოვროთ და რას ნიშნავს ჩვენთვის ფინანსური დამოუკიდებლობა, წარმატება, კეთილდღეობა, რა ციფრებში და როგორ გამოისახება. ეს არის სხვების მიერ მოწოდებული აზრები, ფიქრები, მოდის მიერ ნაკარნახევი აუცილებლობა და ჩვენს მიერ განსაზღვრული ის რეალობა, რითაც ჩვენ გრძნობთ, რომ თავი ქუჩში გვაქვს და კომფორტულად ვართ და ეს ფინანსური რესურსი გვჭირდება. ფინანსური რესურსი ადამიანის ენერგიის განსაზღვრული, ამასეთ წინათ ვისაუბრეთ და უბრალოდ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, თქვენი ფინანსური ენერგია არის ჰარმონიაში, ანუ ასახავს თუ თქვენი ბიოლოგიური ენერგია როგორ მდგომარეობაში. ისიც თქვით, რომ ფულის ენერგიის უქონლობა პარტნიორულ სასიყვარულო ურთიერთობებს ხელს უშლის. ალბათ ყველანაირ ურთიერთობებსაც, ოჯახშიც ალბათ. შეიძლება ოჯახში არა, მაგრამ აი პარტნიორულ ურთიერთობებს ხელს უშლის, იმიტომ რომ ეს ერთ დონეზე მიდის პარტნიორული ურთიერთობების სასიყვარულო არა. ნახეთ, აქ უნდა გამოვყო. სიყვარულის მაღალი ღვთაებრივი ფორმა კარგად ის, მაგრამ სექსუალური ურთიერთობები, პარტნიორული ურთიერთობები, ის რაც ასეთი ხორციელ ცხოველურ სასიხარულო მოვლენებია, ეს გადის ზუსტად აი ამ ფენას და შესაბამისად ამ დეფიციტს ნიშნავს. ჰარმონიული ურთიერთობების შეიძლება კონდეს ამ შემთხვევაში, სწორი პარტნიორის არჩევის შემთხვევაში ფინანსური კეთილდღეობაც მოდის. ანუ ესეც ერთმანეთთან თამაშიც მოხდეს, ხო, ესე იგი. არიან ადამიანები, შეიძლება თქვენ ცხოვრებაში შეხვედრილ ხართ, შეხვდები მას და ყველაფერს დაკარგავ. და არიან ადამიანები, ესეც შეხვდები და არაფერი არ გაქვს და ყველაფერს მიიღებ. ესეთი ვირუსი ადამიანები, რომელიც სხვა ადამიანს ყველაფერს აკარგინებენ, შეიძლება თვითონაც არ უნდათ, თვითონაც არ ხდებიან. არა, ესეთი ტიპის ენერგია, ესეთი ტიპის ცნობიერება და მე ხშირად დავკვირებდივარ, როცა დაუჯახებულა წვილი და წარმატებული მამაკაცი მოულოდნელად დაცემულა თავის ფინანსებში, კარიერაში და ესეთ პედესტალიდან უცებ რაღაცა ჩამოვა. და ესე სიტუაციაში აი ადამიანი თუ აცნობიერებს ამ ყველაფერს, აი როგორ უნდა დააღწიო თავი, ანუ წახვიდე, უნდა დაანგრიო ოჯახი, უნდა მიატოვო ის ადამიანი, თუ არის რაღაცა გარკვეული თქვა ისეთ საშუალებები, რითიც შეიძლება გამოასწორო ეს შენი მდგომარეობა. საშუალებები არსებობს, რითაც ეს ყველაფერი სწორდება, რთული არ დაგიმალავთ ჩვენ ესეთ მიმართულებებით გვიმუშავია და საქართველოს სამწუხარო და არის ამის ბევრი შემთხვევა და სწორდება ეს და არის თბილისმები სპეციალური პროგრამები და ასე შემდეგ, რითაც ამას ვასწორებთ. თუმცა ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მარტივი არის, რა თქმა უნდა, წერტილის დასმა ამ ურთიერთობას და განთავისუფლება, მაგრამ ესეთი კარმული ურთიერთობა და ენერგეტიკული ურთიერთობები ყოველთვის ძალიან რთულია დასასრულებლად, იმდენა ძლიერი მიჯაჭულობა, იმდენა ძლიერი კავშირია და შეიძლება ადამიანებმა ვერც კი დაუშვან, რომ ეს ერთმანეთს დამართეს. და ასევე სწორი პარტნიორული ურთიერთობით შეიძლება საოცრებები მოხდეს. შეიძლება, არა, არ შეიძლება, ეს აუცილებლად ხდება, თუ წვილი სწორად შეთამაშდნენ, ეს ქიმიური ენერგეტიკული პროცესი სწორად წავიდა, აუცილებლად ეს მათ ფინანსურ კეთილდღეობაზეც აისახება, შულოსნობაზეც და ეს მთლიანობაში იქნება. ორივე პარტნიორი ერთმანეთთან როცა ურთიერთობს, იქმნება ერთი საგვარეულო ძალა, მეორე საგვარეულო ძალა, ერთდება და უკვე ეს ადამიანები ქმნიან ახალ ოჯახს. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ცოტა გადახვევა მომიწევს, მაგრამ როგორც ხდება ხოლმე აი 4 შაბათიდან 4 შაბათამდე ჩემი ეთერის დროს გამოიგზავნა რამოდენიმე SMS-ი აი შვილოსნობასთან დაკავშირებით, ზოგს არ ყავს რამოდენიმე მომწერა რომ ყავს და კიდევ უნდა, მაგრამ რაღაც არ გამოდის ეს თემა და შეგვიძლია ალბათ ხო საომალოთ, რომ აი ამ თემას დაუთმოთ რაღაც პირად ურთიერთობებს, ოჯახს და აი ამ თემატიკას, ის თუ რატომ არ ყავს ოჯახებს შვილი და
რატო უწევთ თემა, აი ამდენი წლების გავლა და ბრძოლა. იმასაც რომ ჩვენ შემდეგ გადაცემაში, შემდეგ ოთხ შაბათს გვეყოლება მინეროლოგი და ეზოთერიკოსი ნინა სუსლოვა და ყველა იცნობს და აი უკვე ახლა ჩვენს გადაცემაში ეკრევა წარმოადგენენ ნინაჩკა. აქ საგვარეულო კარმაზე, საგვარეულო ძალაზე, ამ შვილოსნობაზე ძალიან საინტერესო კვლევები და შეგლეთ აი ეს გადაცემა დავგმოთ, დავგმოთ ამ ყველაფერს. შემდეგ გადაცემას მაშინ მე სიამოვნებით უთმობ ნინას. ნინას, რომელიც იქნება ჩვენ ასე ვთქვათ, წამყვანი, შემდეგ ოთხ შაბათ ჩემს ადგილს დაიკავოს. საკმაოდ საინტერესო იქნება, ფიქრობ ძალიან ბევრ წყვილს დავეხმარები და ბევრ ისეთ ადამიანს, ვისაც უნდა რომ ყავდეს შვილი. აი ჩემ შემთხვევაში რომ მოხდა ამ ყველაფრის მოგვარება, ეხლა როგორ არის? ანუ ეხლა მე 30 წლამდე ხო არ ვარ, ანუ დაგვიანებული მაინც არისო. თუ ისეთი პრობლემები არისო. თქვენი შემთხვევით, თქვენ შემთხვევაში ჩატარდა ისეთი სპეციალური უკვე სხვა სახის მოქმედებები, რომელთაც სხვა გვარად შეიძლება. ხო, იმიტომ რომ გვგრძნობ, რომ აი სხვა გვარად კარგად მივდივარ და აშკარად 30 წლის არ ვარ. ესე იგი, ჩვენ რადიო მსმენელებს მინდა შევახსენო ის, რომ თქვენ უკვე შეგვიძლიათ იაქტიუროთ, დაგვირეკოთ ასევე ტელეფონის ნომერზე 2-37-57-57, ასევე დაგვისვით კითხვები, მიიღებთ ამომწურავ პასუხებს. კითხვის დასმისთვის საჭირო არის ის, რომ მოგწეროთ თქვენი სახელი და გვარი, დაბადების სრული თარიღი და კონკრეტული კითხვა. აი აქტიურად ჩვენს Viber ნომერზე 5-9-6-96-17-000 და ასევე ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო. მოკლედ რეკავს ადამიანი, რაც გადაცემა დაიწყო და მოდით უპასუხოთ ამ ადამიანს და შემდეგ გავაგზავნოთ ისევ საუბარი, რომ საღამო მშვიდობის, მოგესალმებით. მოგესალმებით, დიდი სიყვარულით თქვენს. მოგესალმებით. უღრმესი დიდი მადლობა რომ გამაგონეთ. როგორ გეკადრებათ, რას დავიწყეთ გადაცემა თქვენს ნომერს, ხე და რეკავს და ისე და ამიტომაც გადავწყვიტე რომ ამ ჩარტფაშივე გაგესაუბრო და დაპირეთ ეს ყოველთვის. მე ბატონ ანზორის ტელეფონის ნომერი ვერ მოვასწარი ოთხ შაბათს, წინა ოთხ შაბათს და ეგებ გაიმეოროთ. კი ბატონო, და ახლა კითხვა გვაქვს, რამე თუ პირადად დაუკავშირდებით, ალბათ თქვენთვის უკეთესი იქნება. და ნომერი გაიმეოროთ. აუცილებლად, დიდი მადლობა. მადლობა დიდი, დროებით და წარმატებებით. კარგად კეთილდღეობა. ძანდებოდეთ. 577 21 77. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, 577 21 77. და გადაცემის დროს კიდევ ერთხელ გავმეორდები არაერთხელ პრინციპში, რომ ყველა ადამიანმა მოასწროს ამ ტელეფონის ჩაწერა, იქიდან გამომდინარე ეს არის ასპიროზას ტელეფონის ნომერი და თქვენ უფრო კონკრეტულად მიიღებთ პასუხებს იმ კითხვებზე, რაც გაგაჩნიათ. იმიტომ რომ გადაცემის განმავლობაში რთულია ყველა SMS-ის ამოკითხვა და აქვე დიდი მადლობა, რომ აქტიურობთ ყოველ ოთხ შაბათ ჩვენთან ერთად ხართ და ოთხ შაბათიდან ოთხ შაბათამდე იმდენი SMS-ი იგზავნება და იმდენად ელოდებიან ჩვენს გადაცემას, რომ მადლობა მათ სიყვარულისთვის და კიდევ გვიკავშირდება რადიო მსმენელი. საღამო მშვიდობის. თქვენ რადიო ბრძანდები? დიახ, რადიო ბრძანდები. მინდა რომ ანზოროთ არია, ძალიან მომწონს. პირდაპირ ეთერში ბრძანდები, დიახ. ძალიან მიყვარს, ძალიან მომწონს. გაიხარეთ, ძალიან დიდი მადლობა. ყორე ტელევიზიით მაკარად მაგენ. დიახ. ჩაი მოწეული ყავს და სტომრები და ამ ადამიანიდან მოდის ძალიან დადებითი ენერგია და სულ დადებითია, სულ კეთილია, სულ კეთილშობილი. არადა პატარა ბიჭია და მინდოდა მეკითხა მისთვის, რომ აი ადამიანი როცა დაუოჯახებელია და უკვე ასაკშია, როგორ მოახერხოს, რომ ან პატანიორე ყავდეს, ერთგული მეგობარი. ანა დაუჯახება. ძალიან დიდი მადლობა თქვენი პოზიტიური მესიჯისთვის და აი ამ დადებითი ენერგიისთვის. დაბადების თარიღი მინდოდა მეკითხა. ხო, მეც და რატომღაც დაგვემშვიდობა. ძალიან დიდი მადლობა. აუცილებლად შევეხებით ამ თემას, როგორ უნდა დაუჯახდეს ადამიანი თუ არის, ესე ვთქვათ, დაუოჯახებელი.
მადლობა ეგუშინდელი ჩემი გადაცემა. აკავსო კომპლიმენტები თანზორ, ასაკი, ის რომ პატარა ხარ, ის რომ ესეთი კარგი ხარ. კონდა გადაცემა ჩაიდა, ამას უ რა ქალბატონო და მადლობა ისევ მაკარაზმაძე სამ შესაძლებლობისთვის რომ გუშინ წავყვანის როლშიც ტელევიზორში ვიყავით. კი ბატონო, ნახეთ, დაუბრუნდეთ მაშინ ჯერ ჩვენ ამ დაუჯახების საკითხს. პარტნიორული ურთიერთობები და პრობლემები ჩდება ძირითადად, როგორც ჩვენ აღვნიშნეთ, საგვარეულო ენერგიით, თუმცა დაბადების თარიღში ესეთი მაჩვენებელი ყოველთვის გვხვდება, როცა პრობლემა არის. თუ ეს პრობლემა არ არის ძალიან რთული, ნეგატიური მაგიური ზემოქმედებებით, ნეგატივით ჩაკეტილი, აი ამ შემთხვევაში შეიძლება მუდმივად აი ამ მოჯადეობულ წრეში არ ვიყოთ და გავხსნათ ეს, ასე ვთქვათ, გზა ჩვენი წარმატების. ამისთვის შეიძლება, რომ პარასკევიდან პარასკევამდე დაიწყოს ადამიანმა ვარდისფერი, ან წითელი, ან ოქროსფერი სანთლის დანთება და ჩაიფიქროს სანთელი ცეცხლის ალს რო უყურებს, რომ მე მზად ვარ ჰარმონიული სასიყვარულო და სექსუალური ურთიერთობებისთვის და ეგ გაიხსნას გზა ჩემი წარმატების და მოვიდეს ჩემთან ჩემი მეორე ნახევარი, რომელთანაც მე ბედნიერი, ჰარმონიული და კმაყოფილი ვიქნები. შეიძლება თავის თქვი. ნებისმიერ კვირა შოუზე ეს გააკეთოს, ანუ პარასკევიდან პარასკევამდე. პარასკევიდან პარასკევამდე ყოველ დღე ერთ და იგივე დროს დაანთოს ეს სანთელი, შემდეგ ეს ნამწვი შეუძლია გადააგდოს, დამარხოს, არ აქვს ამას მნიშვნელობა, მთავარია ეს თავისი სურვილი, თავისი განწყობა დააფიქსიროს. გარდა ამისა, არის ესეთი ქვა, რომელსაც ქვია ამურის თმები. ქალბატონებისთვის არის ოქროსფერი, მამაკაცებისთვის არის სერიფერის, ხო? ეს არის ის მინერალი, რომელიც ეხმარება ადამიანს დაუჯახებაში. ასევე შეგვიძლია ვატაროთ ეს ქვები და წარმატებას მოგვიტანს. გარდა ამისა, ქალბატონებისთვის არის ერთი საოცარი რიტუალი, რომელიც ყოველი თვის პირველ რიცხვში ტარდება. ესე იგი, პირველ ივნისს შეუძლიათ ქალბატონებმა ახლა ამ რიტუალს რომ ისწავლით, ჩაატაროთ ეს. კიდულოთ მამაკაცის ჩუსტებს. ოჰო, ფეხსაცმლებს. ანუ ესე იგი, ვისაც უნდა რომ მამაკაცი დადიოდეს სახლში? ხო, თუ კაცი არ აქვს, სახლში კიდულოთ მამაკაცის ფეხსაცმლებს, მამაკაცის ჩუსტებს. ეს სიმბოლური დატვირთვის არის, სხვათა შორის იგივე ხდება ბავშვებსაც, ამას მე დაუბრუნდები და ჩვენ შემოგვაქვს ეს ყიდულობთ აუცილებლად და შესაბამისად იმ დღეს როცა შემოგვაქვს, ხო, კარებთან უნდა გავიხადოთ ჩვენი ფეხსაცმელი, ჩავიცვათ მამაკაცის ფეხსაცმელი და ამითი უნდა შემოვიგეთ. შესაბამისად უნდა შემოვიტანოთ სახლში და უნდა დავაწყოთ ისე, რომ საწოლს უყურებდეს. ანუ ყოველდღიურად არ უნდა ჩავიცვათ? არა, უბრალოდ სახლში უნდა შემოვიტანოთ და საძინებელში, ანუ იქ სადაც ჩვენ ვიძინებთ, იქ უნდა იდოს. ეს არის ერთ-ერთი ფორმა იმისა, რომ ჩვენ შეგვიძლია მოვიზიდოთ მამაკაცის ენერგია, ასევე ქალბატონისაც შეიძლება, ხო? მაგრამ თუ ამ ჩუსტებს მოიხმართ, თუ ამ ჩუსტებს გამოიყენებთ, ესეც არ არის ცუდი. შეგიძლიათ უბრალოდ უნდა უყურებდეს შემოს, აი უნდა შემოდიოდეს და უნდა იცავდეს წარმოსახვით. მე ესეთი იუმორი ორი მაქვს ხოლმე ამასთან, რომ იყიდეს ჩუსტები, იყიდეს ზომა, დაოჯახდნენ და ზუსტად ის ზომა ფეხი ჰქონდათ. კი, ასეთ შემთხვევებიც არის. მოხდა, აი რა დროში შეიძლება მოხდეს? იცით როგორ არის, ძირითადად სამი თვე ჭირდება ხოლმე, რომ ესეთი რაღაც გარდაიქმნას. ასევე უშვილო წყვილსაც, ან ვისაც უნდა რომ შვილი ყავდეს, ხდება ბავშვის ფეხსაცმლების, ბავშვების ყიდვა და საძინებელში, სადაც ოქმარი იძინებს, ხო, ზინოთ, იქ უნდა მოხდეს მისი განთავსება. დაკიდება ესეც სიმბოლურად ნიშნავს, რომ ბავშვი მოდის. და რო ამბობენ, როცა ქალბატონი იგივე ორსულად არის, რომ აი წინასწარ არ შეიძლება, ეს რამდენად მართალია, ბავშვის სამოსის ყიდვა? სამოსის ყიდვა თვითონ არ არის მაინდამაინც რეკომენდირებული სამთვემდე, თუმცა ამ ფეხსაცმელს უფრო თილისმის დატვირთვა აქვს, ხო? მაგრამ ნახეთ, სამი თვის მანძილზე ბავშვი, როცა ორსულად ვართ, ხო, არ შეიძლება არც თქმა პირველ რიგში, ეცოთ რომ ყოველს განთავი შეიკავოთ, შეიძლება მე უღლესაც დავუმალოთ
შეინახეთ საიდუმლოდ უკეთეს. ანუ სამი თუ არის ეს თემა, რაც წდება, ბოლომდე შენარჩუნდება თუ არა, ესე იგი ორსულობა. არა მარტო. როცა სხვა ადამიანები ამ იგებენ ორსულობას, შეიძლება ნებით თუ უნებლიეთ ნეგატიური გავლენა მოახდინონ ორსულზე. აქედან გამომდინარე პირველი სამი თვის მანძილზე სასურველია, რომ სრული საიდუმლოებით იყოს შენახული ეს პროცესი და დამიჯეროთ, რომ ეს ძალიან სწორი მიდგომა და აუცილებლად როცა ჩვენ ვართ ფეხმძიმედ, უნდა მოხდეს დაცვის დაყნება, რომ ბავშვმა ის ნეგატიური პროგრამები არ აიღოს, რაც და ისე ზოგადად ხო ყველაფერზე ჯობია მას სანამ ორსულობაზე სამი თო ესე იგი, მაგრამ იგივე ის რაღაცა გარკვეული საქმეები, რაც ადამიანები ვაკეთებთ, რაც გსურს რომ გამოვიდეს, ანუ ჯობია რომ ჩვენთვის კონდეს, ჯერ გამოვიდეს და შემდეგ თქვა თაობად, ხო? არის სამი ტიპის ადამიანი. აქედან ორს ეგრძალება საუბარი და ერთს არა. ბავშვური ფსიქიკის ადამიანი, ვინც არის, ბავშვური ხასიათები ვისაც აქვს, ასეთ ადამიანებს პირიქით, როცა ისინი ამას გამოთქვავენ და იძახიან, უფრო უკეთესად უსრულდებათ და უფრო მარტივად ხდება და საიდუმლოებში არ არის მას ესე იგი. არა, მაგრამ არა, შეიძლება 60 წლის იყოს და ბავშვური ფსიქიკა ქონდეს, ეგ ფსიქიკაზეა დამოკიდებული. ძირითადად ესეთი ფსიქიკა არ იქნება შემდეგნაირად, რომ აი საქმის ბოლომდე მიყვანა არ შეუძლიათ, უცებ ამოინთებიან, ენერგია აქვს, ძალა აქვს, მე უცებ ჩაქრებიან და მათ არ შეუძლიათ დიდი ხანი ერთ სფეროში ერთ საკითხზე მუშაობა, გრძელ ვადიან, გეგმებს ვერაწყობენ, აქვთ მოკლე, არიან ძალიან სპონტანურები, იღებენ გადაწყვეტილებას წამსვე და ურთიერთობებში პრობლემები აქვთ ხოლმე ამის გამო, რომ ძალიან სწრაფად ცვალებადები არიან. Ну, ძირითადად ბავშვური ფსიქიკა აქვთ, აი უცებ კარხასიაძე არიან, მე იტირიან, მე ისევ კარხასიაძე არიან. ამიტომაც ეს ადამიანებს პირიქით, რაც უფრო გამოიტანენ თავიანთ გულის წადილს, უფრო მარტივა დაუსრულდება. და გავესაუბროთ მსმენელს საღამშვიდობის. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ. გთხოვთ დაიცადოთ. Please wait. ეს იგი ვერ მოხერხდა რადიო მსმენელთან, თუმცა დარწმუნებული ვარ, ძალიან მალევე დაგუკავშირდება. აი, კიდევ გუკავშირდებიან. საღამშვიდობის. საღამშვიდობის. მოგესალმებით. დაგაბრძანდები თქვენ სახელი. გამარჯობათ კიდევ ერთხელ, კარგად ვარ, ხო ხო კარგად, გამონაკლისავ შეერდებით. უბრალოდ სხვა ადამიანზე მინდა თუ შეიძლება რომ ვიკითხო. კი ბატონო, სახელი მისი? კუპრავა გიორგი, 1990 წლის 13 აპრილი. 90 წლის 13 აპრილი. და რა მიმართულებით? აი, ახლა ახალ ეტაპზე გადადის, ხვების რაღაც საზოგადოებრივ მიდის და მაინტერესებს, რამდენად გამართლებული შეიძლება იყოს. აჰა, კი ბატონო. დიდი მადლობა. მადლობა. მადლობა ჩვენს მსმენელს, მადლობა თქვენ, რომ ჩვენთან ერთად ხართ, გვიყურებთ, გვისმენთ, აქტიურობთ. დიახ, ნახეთ როგორი რაღაცა გვაქვს ჩვენ. პრინციპში პერიოდი დადებითი არის ცვლილებებისთვის და მას ჭირდება ეს განახლების პერიოდი, რომ საკუთარი ცხოვრება მართოს, შეცვალოს და ახალი სიკეთეები მიიღოს. დადებითი პერიოდია. თებერვალი იყო ესე ცოტათ ირთული და უკვე გამოსული ვარ თან თებერვლის სტრანული მდგომარეობებიდან. შესაბამისად ეს პერიოდი მისთვის დადებითია და შეუძლია რომ თამამად მიიღოს გადაწყვეტილება ცხოვრების ცვლილებასთან დაკავშირებით. მაგრამ მის დაბადების თარიღში არის ისეთი კოდი, რომელიც მას ხელს უშლის, რომ წარმატებას მარტივად მიაღწიოს. ეს საგვარეულო ენერგია მამის მხრიდან მოსული და მამის საგვარეულოში ის კონფლიქტური ენერგია, რომელიც არსებობს, მის წარმატებას ხელს უშლის, აფრკოლებს. ასევე უჭირს ამ ადამიანს ბოლომდე მიიყვანოს, დაასრულოს საკითხები, მიიღოს ის სარგებელი ბოლომდე, რაც ლოგიკურია, რომ ყველამ უნდა მიიღოს, ხო? ამიტომაც ეს სირთულეები, შეფერხებები არის გამოსასწორებელი მის დაბადების თარიღში. თუმცა ეს პერიოდი თუ გამოიყენებს, იქნება წარმატებული. არ უნდა შეეშინდეს, არ უნდა ელაპარაკოს ბევრი თავის მიზნებზე, გეგმებზე და უნდა გადადგას თამამად ნაბიჯები. ნაბიჯები.
კი, არ უნდა დაფრკოლდეს, არ უნდა დაეზაროს, არ უნდა იყოს ყმანოს. უნდა იყოს ძალიან ესეთ მიზანსწრაფული და ამ შემთხვევაში უფრო გაიზრდება მისი წარმატების პერიოდი, თუმცა წლის მეორე ნახევარი, ანუ ბოლოსკენ, უკვე სექტემბრიდან შედარებით უფრო უკეთესია. 08-08-1976 წელი, ზურა, აინტერესებს კარიერა და ჯანმრთელობა. კარიერის კუთხით ზურას ამ შემთხვევაში ენერგია აქვს საკმაოდ დადებითი, მაგრამ უჭირს გარკვეული ცვლილებების მიღება, განახლებები, რომელიც მის ცხოვრებაში მოდის და ის სირთულეები, რომელიც აქამდე არსებობდა, ჯერ კიდევ არ არის განთავისუფლებული. მისი მენტალური მდგომარეობიდან ენერგია ჯერ კიდევ იმახსოვრებს იმ სირთულეებს, რომელიც იყო. თუმცა პერიოდი დადებითია. ეს შემდეგი წელიც წარმატების კუთხით არის საკმაოდ აქტიური. თქვენ შეძლებთ რომ მიზნებს მიაღწიოთ. წელს არის გამორკვევის, ახალგზაზე გადასვლის, შესაძლებლობების მიღების, პოვნის პერიოდი, სადაც გამოშდებიან ისეთი ადამიანები, ისეთი შესაძლებლობები, რომელიც თქვენ ცხოვრებას შეცვლის. ამიტომ არ ინერვიოთ, ყველაფერი კარგად იქნება და თუ არ აცდებით ამ სწორ გზას, აუცილებლად წარმატებას მიაღწევთ. შეიძლება ამ პერიოდში გამოჩნდეს ისეთი კონტაქტები, ისეთი ურთიერთობები, რომელმაც თქვენ ხელი შეგიშალოთ, დაგაბნიოთ ან შეცდომაში შეგიყვანოთ, ამიტომ გადაამოწმეთ ინფორმაციები და ნოემდობით. ის საქმიანობა ან ის საკითხები, რომელიც იანვარში ან წლის დასაწყისში იყო წამოჭრილი, საბამისად მეტად უფრო სწორია, მეტად უფრო მართებულია, ვიდრე შემდეგ განვითარებული მოვლენები, ამიტომაც ძველ კურსს დაუბრუნდით. ესე იგი, საკონტაქტო ტელეფონის ნომერს ითხოვს ადამიანი ასპიროზასი და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ 577-21-67 და რაც შეეხება შემდეგ ჩვენს მსმენელს, მოგესალმებით აკო, 1980 წელი, 1 ივლისი. მაქვს მენტალური პრობლემა, დამთავრდება თუ არა ეს ჯოჯოხეთი მალეო. ნახეთ როგორი ამბავი გვაქვს აქ ჩვენ. შეიძლება თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა ვერ პოულობს გამოსავალს, შესულია ისეთ წინააღმდეგობრივ განცდაში, შინაგანი კონფლიქტი ამ შემთხვევაში მაღალია, რომ ვერ პოულობს გამოსავალს და ის ახალი რეალობა მისთვის არ არის მისაღები. ფენტის პერიოდი არის დადებითი, წარმატების მიღწევას შეძლებთ, გაქვთ რესურსი იმისა, რომ ცხოვრება შეცვალოთ, უბრალოდ ჯერ არ გაქვთ ამისი სურვილი, მონდომება და სწრაფვა. საკუთარ თავში რაღაცები გვაქვს დასასრულებელი. წერტილი არის აუცილებლად დასასმელი იმ განცდებზე, ემოციებზე, რომელიც ხელს გიშლით და თქვენ წარმატებას აუცილებლად მიაღწევთ. უბრალოდ კიდევ ერთხელ გაიარეთ საკუთარ თავთან ეს საკითხები და დაფიქრდით, ღირს თუ არა, რომ თქვენ ამ ყველაფერს შეეწიროთ. რესურსები კარგია, ენერგია გაქვთ, ამიტომაც ეს წელი აუცილებლად გამოიყენეთ, რომ შეიცვალოთ, იმიტომ რომ თუ ასე გააგრძელებთ, შემდეგი პერიოდის მანძილზე ძალიან დაზარალდებით. და მორიგი რადიო მსვენელიც გვეკავშირდება გასაუბროთ. საღამოშვიდობის. საღამოშვიდობის. პირდაპირ ეთერში ვიყავ. დიახ, პირდაპირ ეთერში ხართ. საღამოშვიდობის. საღამოშვიდობის. თქვენი სახელი? თამარი ხუციშვილი. დიახ.
ზოგადად მაინტერესებს 1972 წელი 5 დეკემბერი. 72? ია. 5 დეკემბერი. ია. ზოგადად როგორ? რა მიმართულებით მაინც? 5 დეკემბერი. ხო, და ზოგადად როგორ? რა მიმართულებით? აი, რა მიმართ ცუცუდა თავს მაინტერესებს ჯანმრთელობის მხრივ და აი პირადული. ირადული და ჯანმრთელობის მხრივ, ხო? ია. კარგით. მადლობა. რა მეთვარა მაგაკეთებული, ძალიან ჯადო. აჰა, არის ვარ რა მაგიური ზემოქმედება თქვენზე. ეხლა რამდენი წლის ხართ? ეხლა ვარ 59. 59. კარგით, მადლობა. დიდი მადლობა ნახვამდის. მადლობა, კარგად ზანდებოდეთ, ბედნიერ საღამოს გისურვებთ, დაველოდოთ ეხლა პასუხს. კი ბატონო, ნახეთ როგორ არის საგვარეულო მიმართულებით ოჯახური კონფლიქტები აქ ჩვენ ფიქსირდება. აქ არის რა თქმა უნდა მაგიური ზემოქმედება, რომელიც მის ოჯახზე მოქმედებს და ხელს უშლის მისი ბედის წერის გამართვას, ანუ რომ ის მიიღოს რაც მას სურს. ხელი ძალიან ეშლება ამ ადამიანს და უჭირს მიაღწიოს თავის მიზნებს. ასევე ჯანმრთელობის მიმართულებით თუ შევეხებით, აქ აქვს სასიცოცხლო ენერგია ძალიან დაბალი, ამიტომაც გარკვეული დამატებითი თილისმები ან სიმბოლოები, მინერალები კარგი იქნება მისი ენერგიის გასააქტიურებლად. ესეთი თილისმა მისთვის ვეფხვის თვალი, ხარის თვალი, შევარდენის თვალი ძალიან კარგი იქნება, რომ მისი ენერგია აწვოს ასევე იაშმა. რაც შეეხება ბედის წერას და პარტნიორულ ურთიერთობებს, ამის შესაძლებლობა ამ ადამიანს ჰქონდა ორი წლის წინ, ანუ არის ესეთი მაჩვენებელი. ცოტა ხანი დაველოდოთ და შესაბამისად შემდეგი წლის მარტიდან უკვე ესეთი ალბათობა ისევ მოდის, ისევ იზრდება და გვაქვს ამის უნარი. ეხლა ცოტათი გვიჭირს, მაგრამ არა მოვა კარგი პერიოდიც ესე იგი, მაგრამ არა უშავს. ეს ყველაფერი გადაელახება, ატარეთ ეს თილისები, რაც ჩამოთვალე და თქვენი ენერგია მეტწილად უფრო წარმატებით წავა, თუმცა ეს საგვარეულო ზემოქმედება ის რაც ურჯახს უკავშირდება და თქვენთვისაც ალბათ ცნობილია, ალბათ დაინტერესდებით და განთავისუფლდებით. გამარჯობა, ძალიან გთხოვ წაიკითხეთ 0404 1984 წელი. გოჩა 84 წელი 0404 გოჩა ბინის მიღების მოლოდინში ვართ და გვაინტერესებს როდის მივიღებთ. უღრმესი მადლობაო. იცით როგორ რაღაც არის, რომ ბინის მიღების შესაძლებლობა და ამ კუთხით წარმატება გაჩნდა, ეს ყველაფერი როდის დაიწყო? წელსაც არის ამის შესაძლებლობა, ესე ვთქვათ, ჩანს უნარი იმისა, რომ გარკვეული ცვლილებები შევიტანოთ. ყოველ შემთხვევაში შემდეგი 3 წლის მანძილზე დღეიდან ამის ალბათობა არსებობს და აუცილებლად ეს საქმე ჩაივლის ისე, რომ თქვენ მიიღებთ სასურველს. აჩვენებ წარმატებებს გისურვებთ. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი ის არის, რომ ხასიათი უნდა შევცვალოთ. რაღაცებს უფრო მარტივად უნდა შევხედოთ და არ უნდა გავჯუტდეთ, იმიტომ რომ თქვენი ფიცხი ხასიათი გაფრკოლებთ. მოგესალმები და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. მაქვს რთული პირადი ცხოვრება, მაინტერესებს სიმშვიდეს მოვიპოვებ თუ არა და რამდენად ხელსაყრელი პერიოდია ცვლილებების და სიახლეების მოსახდენად. ასევე ჯანმრთელობის შესახებ მაინტერესებს. ქრისტინე 37 წლის 08-02 1985 წელი. 0-8-0-2 1900 85 წელი 37 წლის ქრისტინე.
ჩვენ გვაინტერესებს პირადი ურთიერთობები, ხო? Პირადი ურთიერთობები და ჯანმრთელობა. Წელს არის შესაძლებლობა და ძალა იმისა, რომ პირადი ურთიერთობები განახლდეს, თუ თქვენ ამისთვის მზად ხართ. უკვე ერთი წელია მგონი ეს ტენდენცია თქვენს დაბადების თარიღში არის, როცა შეგიძლიათ რაღაც შეცვალოთ, მაგრამ სათანადოდ კარებს არ ხსნით იმისთვის, რომ ეს ენერგია დადებითი შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში. გარისკეთ, ნუ გეშინიათ, ნუ შფოთავთ, ყველაფერი გამოვა. აქტიური პერიოდი გაქვთ და აუცილებლად მიიღებთ იმას, რისი სურვილიც გაქვთ, აქ პრობლემები არ ჩანს. უბრალოდ თქვენ გაქვთ ბედის წერის გაურება. ეს ნიშნავს იმას, რომ შეიძლება ბედი გამოიწოლოთ, თუმცა ეს არ არის ტრაგედია. ეს მონაცემია, რომელიც უნდა მივიღოთ როგორც ასეთი და შევცვალოთ ახალი ბედის წერი. თქვენ 10 წლამდე უკვე ეს პროცესები გაიარეთ და ახლა უკვე დგება ახალი პერიოდი. ამიტომაც თავდაჯერებულად შეგელეთ მიიღოთ ახალი გადაწყვეტილებები, ადამიანები ამ კუთხით აუცილებლად გამოჩდებიან. გავესაუბრეთ, ესე იგი ჩვენი ტელეფონი არ ჩერდება, SMS-ებიც მოდის და გვინდა რომ რა შეგა ბევრ სპენელს დავეხმაროთ, გავცეთ პასუხი. საღამო მშვიდობის, პირდაპირ ეთერში ვართ. საღამო მშვიდობის და მოგესალმებით. 1985-03-03 ნათია. ორჯერ იყო ქორწინებაში, ორჯერვე დაენგრა ოჯახი. ორი შვილის დედა. აი მაინტერესებს მომავალი. 03-03 თუ 03 1983 წელი 30-03 მარტი. კი ბატონო. დიახ. რამდენი წლის არის? 37 85-ია. 1985 წელია. 37 წლის. კი, და რამდენი წლის იყო რა დაეგნა ოჯახი? ოჯახი 26 წლის მეორე და პირველი 32. 32. კარგით. მადლობთ. ნახვამდის. ნახოთ, აბა ღირს თუ არა კიდევ არ უნდა ოჯახება თუ რაშია პრობლემა? ამას ეს ძალიან კარგი გოგოა. ესე იგი პარტნიორები ხდებიან ან რა სწორია? შე შემთხვევაში კარგ გოგონებს არ უმართლებთ. ფსიქოემოციური გაუარება გვაქვს. გარკით. ნახეთ, შემდეგი წელიწად ნახევრის მანძილზე თავი შევიკავოთ აუცილებლად დაოჯახებისგან და ესეთი გადაწყვეტილების მიღებისგან. იმიტომ რომ პოტენციალი, ჩანს დაოჯახების არის. ამის შესაძლებლობა ბედის წერა ამის საშუალებას იძლევა, იმიტომ რომ ძალიან რბილი, თბილი და სასიამოვნო ენერგია აქვს, განწყობა ცეთი პოზიტიური, ამიტომაც ეს აუცილებლად მოხდება. თუმცა პირველი ურთიერთობა, რომელიც შეიძლება უკვე გამოჩნდეს, შეიძლება შემდეგ პერიოდის მანძილზე გამოჩნდეს, ის არ არის ვინ ჩვენ გონია. ეს ის არ არის ვინ ჩვენ გონიათ. ხოლო უკვე ამის შემდეგ გამოჩნდება ურთიერთობა დაახლოებით წელიწადში ერთ და როგორ უნდა მიხვდეს? ორთვეში მიხვდება. მთავარი ეს პირველი დავასრულოთ, ეხლა რაც არის დღის წესში, ძალიან მალე შემოვა, იმიტომ რომ ეხლა ეს პერიოდი არის ორ ადამიანს უკავშირდება და შესაბამისად ნახეთ, თქვენ ცხოვრებაში ხდება ესეთი უცნაური ამბავი. თქვენ გიწევთ არჩევანის გაკეთება ადამიანებს შორის და აკეთებთ იმ გადაწყვეტილებას, რომელიც არ ხერხს ამ ადამიანს ირჩევთ. ეხლა დაფიქრდით, არიჩქაროთ და ის აირჩიეთ, ვინც თქვენთვის საჭიროა და ვინც მიყვებათ და გაგაბედნიერებთ და თითქმის საკუთრად მისი ენერგია. დაბადების თარიღში პარტნიორულ ურთიერთობების კუთხით პრობლემა ნამდვილად გვაქვს, ეს შემთხვევით არ ხდება. ანუ შემთხვევით არ დაინგრა ეს ორი ოჯახი, როგორც კოდირება აქ არის ისეთი, რომელიც ამ კუთხით ხელს უშლის და ეს ბედის წერის პრობლემებია, რომელიც სწორდება. თუმცა ესე რო ვთქვათ, წელიწად ნახევარი, წელიწად და ორი თვე მაინც უნდა დაველოდოთ, რომ ეს ბედის წერა შეიცვალოს. თუმცა ეს გასასწორებელი არის მაინც პროფესიონალის მხრიდან, თუ თვითონ შეიძლება მოგვარდეს ეს ყველაფერი?
რა არის პროფესიონალური ჯობი ამ შემთხვევაში რომ შეცდომები არ დაუშვათ და უცებ მოხდეს ის განვითარება რაც ასიკეთოა მაგრამ თავისთავად სწორდება ხოლმე თუ სწორი პარტნიორი შეგვხვდა ხო მაგრამ აქ ამოსასწორებელი ნამდვილად არის. ესე იგი დღეს რადგან ძალიან ბევრმა რადიო მსმენელმა მთხოვა, კიდევ ერთხელ გავიმეორებ ასპიროზას ტელეფონის ნომერს 577 21 77. და შემდეგი გზავნილი გთხოვ გოგინავა გიორგი 1989 წელი 13 ოქტომბერი. ოქტომბერი? კი, 13 ოქტომბერი, პირადი და ზოგადი, ანუ საბუცელოდება სხვა ქვეყანაშია და ცხოვრების უფლებას აიღებს თუ არა. დიდი მადლობა წინასწარო. კი, აიღებს, აქვს ისეთი დადებითი პერიოდი, შემდეგი ორი წლის მანძილზე, როცა მსგავსი საკითხები მისთვის წარმატებულად გადაიჭრება და მიიღებს იმ სასარგებლო გადაწყვეტილებებს, რაც მათ სურს. პირველი, რასაც ვურჩევ, ეს არის ვალები, ფინანსური ვალდებულებებისგან მისთვის აგრძელულია ზოგადად. უნდა იმყოფინოს ის, რაც აქვს, არა ვითარ შემთხვევაში არ უნდა დააგროვოს, იმიტომ რომ ეს მის ფინანსურ ენერგიას კეტავს და აღარ აძლევს საშუალებას, რომ ახალი ფინანსური რესურსები მიიღოს. და მეორე ამბავი, ეს არის შეუსრულებელი პირობები. აუცილებლად თუ რამეს იტყვით, ბოლომდე მიიყვანეთ, თუ პირობას მისცემთ, აუცილებლად შეასრულეთ და ზოგადად ეცადეთ, რომ პირობები არავის არ მისცეთ, არ დაიფიცოთ და არ იყოთ გარანტი რაღაცის ეს თქვენს კარმაზე, თქვენს ენერგიაზე ძალიან ცუდად მოქმედებს. 25 იანვარი 1971 წელი. 25 იანვარი 1971 წელი, ზოგადი და ახლო მომავალიო. ანუ კაქვია ალბათ. ანუტკა, ესე წელია. არეული ეს ადამიანი ანი ხო? ანიუტკა ალბათ კი ანი. ანი. ხო, პირველ რიგში ამ დაბადების თარიღით რაც შემიძლია თქვა, ეს არის დასავაგებელი, იმიტომ რომ ძალიან ქაოსური, ძალიან ენერგიული, ბევრი მიმართულებით განვითარებული და ბედის წერა ცოტათი უცნაურად მოქმედებს თქვენზე. უნდა ჩამოყალიბდეთ, თორემ ეს შეიძლება არც კარგი მივიღოთ, არც ცუდი მივიღოთ და ზოგადად შედეგი ვერ დავდოთ ერთ ერთი მიმართულებით. პერიოდი დადებითი არის თქვენთვის, შემდეგი წელიწადი, ამიტომაც შეგიძლიათ ის შედეგები დადოთ, რასაც ამდენი ხანი ცდილობდით. დაახლოებით 2 წლის შემდეგ მოგდით განახლების პერიოდი, როცა ახალი ცხოვრება იწყება. ეხლა ამ ძოვმა ცხოვრებამ თავისი ბოლო პუნქტები უნდა დაასრულოს. ამიტომაც თუ ახლ მომავალზე საუბრობ, თქვენი მთავარი მისია არის, რომ არ შეხვდეთ ისეთ ურთიერთობებში, რომელთანაც ვერ გამოხვალთ, არ აიღოთ ისეთი ვალდებულებები, რომელსაც ვერ შეასრულებთ. გაუფრთხილდეთ თქვენ შინაგან ემოციურ მდგომარეობას, იმიტომ რომ გაღიზიანებული ხართ. იცოდეთ რა გსურთ, საით მიისწრაფვით და დროს და ენერგიას ყველა უბრალოდ უნდა ხარჯავთ, იმიტომ რომ ეს სარგებელს ნამდვილად არ მოგიტანთ და ასევე დაგაზიანებთ. თქვენ გჭირდებათ სწორი მიმართულების არჩევა, სწორი გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ პასუხისგებლობა შეიძლება იღებთ სხვის ცხოვრებაზე, სხვა ადამიანებზე თქვენს ირგვლივ და ესეც რა თქმა უნდა სარგებელს ნამდვილად არ მოგვიტანს, იმიტომ რომ სხვა ადამიანების პრობლემების გამოსწორება და ჩვენი პრობლემები არ არის ყოველთვის. და მოდით კიდევ ერთ რადიო მსმენელს გავესაუბროთ. ნელ-ნელა უკვე ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება. საღამო მშვიდობის, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ. საღამო მშვიდობის, როგორც ექნა წლის გამოვედი, როგორც თანხები გილოცავთ ესე გამოსვლას, კარგად ვარ, თქვენ როგორ ძანდებით, როგორ ხართ? გამიხარე, ძალიან მიხარე ხართ, ხო ხართ, მადლობა. გამიხარეთ.
1982 წელი 15 ნოემბერს. 1982 წელი? Да. 15 ნოემბერს გოგო არის დაბადებული. 15 ნოემბერს. Да, 15 აგვისტოს. Угу. Кей, батана, да როგორ ინტერესებს? Да, ბიჭი არის 1986 წლის 18.09. Ага. Да, მაინტერესებს სამართი ურთიერთობა. ეს წვილია ხო როგორც მეკითხეთ? Да, да. Და მათი პარტნიორული ურთიერთობა გაინტერესებთ როგორ განვითარდება? Да, მათი პარტნიორი. 15.08 ეს გოგონა? Да, да, да. Там сахелс ხოლმე მეკითხეთ. Карტით არ მინდა. Убралот გოგონასთან გქოს უფრო მეტი პრობლემა და ამიტომ. Карტით. Ნოქია გოგონას. როგორ? ნინოქვია. ნინოქვია, ხო? კარგით. აკ. მადლობა. ხო. მადლობა თქვენ. კარგი ძალიან დიდი, ნახოთ. ანუ გოგონას მხრიდან არის ესე იგი პრობლემები. კი, ძინა უნდა გოგები. პარტნიორული ურთიერთობა. ნახოთ აბა როგორ გამოსწორდება თქვენი პრობლემები. ხო, ბიჭი დაკარგულია. ერთოთით ცოტა თრთული დაბადების თარიღები. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ყოველ 4 შაბათს შეგიძლიათ მოგწეროთ, გვიყუროთ, გვისმინოთ, იაქტიუროთ ყოველ 4 შაბათს. არ დაიდარდო წარმოგვიდგენს გადაცემას გზაჯვარედინი. და შესაბამისად შემდეგ 4 შაბათს შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ ორიქსის ექსტრასენს თავბრძოლის გამარჯვებული ეზოთერიკული ცენტრი ასპიროზას დამაარსებელი, სკოლა ასპიროზას ხელმძღვანელი, სხვადასხვა ეზოთერიკული მიმართულების სპეციალისტი ანზო როდიშარია და ასპიროზას საკონტაქტო ტელეფონის ნომერი, იქიდან გამომდინარე რომ ბევრს გაინტერესებთ და უფრო მეტი კონკრეტული პასუხები გაინტერესებთ თქვენს მიერ დასმოკითხვებზე, გახლავთ 577-21-27 67. ხო, ეხა ვუპასუხებთ აი ამ კითხვას, მადლობა ამ წარდგენისთვის. აი მე დრო ვიხელთ, იმიტომ რომ ნაზორი იმდენად თავმდაბალია, რომ არ უყურს აი ესეთი მსგავსი ტექსტების ამოკითხვას რომ დავაპირებ ხოლმე და ეხლა მე დრო ჩამივარ და ესეთი მომენტი, ასე ვთქვათ, და გამოვიყენე. ეს არის რომ აი აქ ცოტათი უცნაური ამბავი ხდება დაბადების თარიღში. შეიძლება ნაწილს არ გავაჟღერებ პირდაპირ ეთერში, იმიტომ რომ აქ ჩვენ გვაქვს ორივე წვილთან პრობლემა. პრობლემა არ არის მათ ურთიერთობაში, პრობლემა არის მათ ინდივიდებში ცალ-ცალკე. ბიჭი ყავს ძალიან რთული ცხოვრებისეული მისით, მოვლენილი და მას აქვს გარკვეული განცდები, შინაგანი ემოციები და ის კარმული ვალები, რომელიც უნდა გადალახოს და ეს მუდმივად მის ცხოვრებას, ასე ვთქვათ, რევს, ართულებს, წინააღმდეგობებს უქმნის და გარკვეული სწორი გონებით, სწორი ცნობიერებით აი ამ პრობლემებს ვერ აწესრიგებს და ვერ აკვირებს. ვერ უკავდება, ხო? გოგონაში არის დიდი აგრესია, ენერგია, რომელიც ის გადაუტანელი წენები, მოუნელებელი შიშები, ის ემოციები, რომელიც აქვს და ქმნის წინააღმდეგობას. წესით მათ შეერთებაში პრობლემა არ არის, მაგრამ მათი ცხოვრება ცალ-ცალკე ცოტათი რთულად მიდის. ამიტომაც გამოსასწორებელია ინდივიდუალურად, რომ შემდეგ ერთმანეთთან სწორად მოახერხონ ურთიერთობა. ხო, აი ესეთი უცნაური ამბავი არის დაანშენს ალბათ ეთერს გარეთ. კი ბატონო, გთხოვთ წაიკითხეთ 1983 წლის 19 სექტემბერი. მაინტერესებს პირადი 19 სექტემბერი. 19 სექტემბერი
პარტნიორული ურთიერთობები რატომ არ გამოდის? შესაძლოა იყოს მაგიური ზემოქმედები ან წინაპართა ნეგატივის ბრალი. დიდი მადლობაო. შემდეგი ორი წლის მანძილზე გამოგივათ. პარტნიორული ურთიერთობა, მაგიური ზემოქმედება არ ჩანს ნამდვილად, საგვარეულო ზემოქმედება არსებობს გვაქვს, მაგრამ აქ ჩვენ გვაქვს კიდე ხასიათის პრობლემა თქვენში, ძალიან მაღალი მამაკაცური ენერგიის ასე ვთქვათ, ჭარბობს მამაკაცური ენერგია და ეს ენერგია ხელს უშლის თქვენს ბედისწერას, რომ ჩამოყალიბდეს და პარტნიორული ურთიერთობა მიიღოს სრულფასოვნად. თქვენ შეიძლება ურთიერთობაში გრძნობთ, რომ არათანაბრად ნაწილდება შრომა, მეტი პასუხისგებლობა გაკისრებათ და ხშირად ისეთი პასუხისგებლობები, რომელიც შევა თქვენ არ გეკუთვნით. ამიტომაც ძირითადად ქალური და კაცური ენერგიის დაბალანსება არის პირველ რიგში საჭირო და შემდეგ მეორე, რაც ყველაზე მთავარია, რომ თქვენ საგვარეულოში არსებობს ისეთი ენერგია, რომელიც ამ კუთხით არის მოსაგვარებელი, მეტწილად ის, რომ ის პასუხისგებლობები თქვენ აიღეთ, რომელიც არ უნდა აგეღოთ, მაგრამ ცოტა ისეთი რთულია. შემდეგ ორი წლის მანძილზე დაუჯახების მაღალი შანსი გაქვთ, ამიტომ გამოიყენეთ. და მოდით კიდევ ერთ რადიო მსმენელს გავესაუბროთ და დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა. მოკლედ ვერ გელევით ვერც მე და ვერ ჩვენი მსმენელები. საღამშვიდობის. საღამშვიდობის სამწესიამონა. ჩვენთვისაც. ჩვენთვისაც. 13.04.1992. რამდენი წელი? 1900. Paradis Izmirebi. 18.04.1992. Ekhla ramdeni tsilis khart? 30. 30-is. Paradis Izmirebi ras nishnavs, kho? Yes. Da ra gva interesebda kide? Misia da utskhoetis tema ramdenats tsiketo sheizleba ikhos chems. Utskhoetis tema. Tsinatsas mishnelovani rame mokhto sirtule tken tskhorebash. კი. კარგით, მადლობა. მადლობა, ნახვამდის წარმატებები. ისე თითქმის ყველას რატო მაინტერესებს მაინც ეს უცხოეთის თემა. Ну, მიდის ხალხი. გავრბივართ. და რამდენად სწორია რომ გავრბივართ? არა, ზოგიერთს აქვს ეს კარმული მისია. ის რომ იქ უფრო შეიძლება გაუმართოს ვიდრე აქ, ხო, ალბათ. კი, არის ეს ადამიანები. არის ისეთი ადამიანები, რომელსაც არ შეიძლება წასვლა. პერიკით ცოტათი მოქმედებს მათ შემთხვევაში. კარგით, ახლა ვნახოთ. აი ამ ადამიანისთვის კარგია უცხოეთი. წასვლა. ზოგადად კარგი ხოლმე. ყველაფრიდან და აქედან გამომდინარე კარგია. პირველი, თქვენი კარმული მისია არის ზოგადად ვამბობ არა ზუსტად, იმიტომ რომ ეს ჩვენ ნუმეროლოგიურ კოდს უყურებთ და ეს არ გვაძლევს თლიან ინფორმაციას, ეს არის თქვენი ინტუიციის განვითარება, შინაგანი აღქმა, სიტუაციური წინააღმდეგობების გამოსწორება, ის რაც თქვენთან შეგვქონით თქვენს თავს 24-დან 29 წლამდე. ეს ეხება ურთიერთობებს, პარტნიორულს და არა მარტო სამსახურეობრივსაც მათ შორის. გაქვთ ხასიათი ემოციური მგრძნობიარე და განცდებით თქვენ აზიანებთ თქვენს წარმატებას. ხშირად გიწევთ გაქცევა სიტუაციებიდან და გიჩნდებათ განცდა იმისა, რომ თქვენი ადგილი არ არის იქ, სადაც ხართ და ეს გასარტყმოც ყოველთვის თან დაგხსდებთ. ამიტომაც უცხოეთში გამგზავრება ნამდვილად კარგია, მოგიტანთ წარმატებას, უბრალოდ ეს არის თუ არა ის ადგილი, სადაც თქვენ თავს იპოვით. ეს განცდა არ მოვა არც ერთ ქვეყანაში, არც ერთ ქალაქში, ეს არის ის შინაგანი ბარიერი, რომელიც უნდა გადალახოთ. თქვენი წინა ცხოვრების გამოცდილებების მიხედვით თქვენ გჭირდებათ, რომ თქვენ თვითონ დაასახელოთ, მიხვდეთ, აღიქვათ ის ტერიტორია, ის ადგილი, ის სფერო, რომელიც ნამდვილად თქვენია და ეს გამოცდილება უნდა დაიმსახუროთ. საკუთარ თავს უნდა ვეჭიდოთ. და ეს ადგილი შეიძლება აქაც კი იპოვოს, ხო? დიდი დაფიქრების შემდეგ. დაფიქრება არ ჭირდება, მიმღებლობა ჭირდება და საკუთარი ნიჭების და საკუთარი ადგილის პოვნა. მისი შინაგანი ემოციები და განწყობები რიყავს სიტუაციებისგან, აშორებს იმ შედეგებს, რაც მის ირგვლივ ხდება, ამიტომაც
იმიტომ რომ ის შედეგი არ დაიდო, რაც მას წარმოედგინა, ეგონა, შეიძლება რომ ამის გამო მას უნდა განვითარება და ეს შესაძლებლობა არსებობს უცხოეთში. ერთგვარად სწორიც არის. პერიოდი დადებითი გაქვთ, შემდეგი სამი წელი გვაძლევს ამის საშუალებას, მესამე წელი ცოტათი რთულია. აი თუ წელს წახვალ და სამი წლის მანძილზე მოახერხებთ იქ თქვენი ადგილის დამკვიდრებას, შემდეგი შვიდი წელი გექნებათ ფანტასტიკური. ოჰო, ესე იგი ძალიან კარგად აისახება შემდეგ შვიდ წელზე და ზოგადად მომავალზე. თუ ესე თქვა ფიქრობთ, რომ აი დროში როდის ჯობია წასვლა, ჯობია სამი წლის შემდეგ, რა თქმა უნდა. სამი წლის შემდეგ. და თუ ეხლა მოუწევს წასვლა, ესე იგი სამი წლის განმავლობაში ფეხი უნდა მოიკიდოს იქ, რაც შეიძლება მაქსიმალურად კარგად, რომ ეხლა ჯერ ჩვენ წარსული გამოცდილებების აი 24-დან დღემდე ამ კარმულ სიტუაციებს ვასრულებთ. ამიტომაც ჯერ პასუხი გვაქვს გასაცემი ძველამპებზე. ძველი ვალები გვაქვს გადასახდელი და როცა ამას გადავიხდით, მე კი ბატონო, ახალი ამბების დაიწყეთო, ატარეთ ნეფრიტი, ეს ძალიან დაგეხმარება თქვენ რომ წარმატებას მიაღწიოთ და ასევე კომპასი. ეს არის ციგლე გასაღებზე დაიქონდეთ ან ჯიბეთ ატარათ კომპასი. ეს კომპასი ყოველთვის კარგია? არა, მისთვის. მისთვის სწორი მიმართულებები იპოვოს. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ დასრულდა დღევანდელი ჩვენი გადაცემა გზაჯვარედინი. შედობიან და ბედნიერ საღამოს გისურვებთ ყველა. შემდეგი გადაცემა ძალიან საინტერესო გვექნება, როგორც ანზორი დაანონსა, ჩვენი სტუმარი, ასე ვთქვათ, და ბედნიერ სუსლოვა, მინეროლოგი და ეზოთერიკოსი, და მაგის შემდეგ ჩვენ გვესტუმრება ფსიქოლოგი და ნუმეროლოგი ვენგო ლომთაძე. ასევე თქვენ შეგიძლიათ დაურეკოთ, დასვათ კითხვები, მოიწეროთ და თქვენ საგვარეულოს შეეხოთ, თქვენს ნუმეროლოგიურ კოდს შეეხოთ და მე ვფიქრობ, რომ ეს გადასხვეფერება აი ამ ჩვენი გადაცემის ეს ორი შესაძლებლობა აუცილებლად უნდა გამოიყენოთ, თქვენ მიაღწევთ იმ სასურველ შედეგს, რაც გსურთ. მადლობა. და ძალიან საინტერესო შემდეგ ჩართვაც გვექნება შემდეგ გადაცემაში და რასტორი არ დაგვავიწყდეს ის, რომ შემდეგ ოთხშაბათს გარდა იმისა, რომ არ დაიდარდო გადაცემას გზაჯვარედინი წარმოგიდგენთ, ასევე რადიო არ დაიდარდოს დაბადების დღე არის. ულოცავ წინასწარ დაბადების დღეს და აუცილებლად იმ დღესაც აუცილებლად მოგილოცავთ. მადლობა არ დაიდარდოს, მადლობა ჩვენს მიჭირს წამყვანს, მადლობა თქვენ ამ პოზიტივისთვის, აი ამ სიხარულისთვის, რასაც ჩვენს მაყურებელს ანიჭებთ, და მადლობა ჩვენს მაყურებელს, მსმენელს, რომელიც სვავს კითხვებს, რომელიც გვიყურებს, გულშემატკივრობს და მე აი ამ სიყვარულის ენერგიას ყოველთვის გვგრძნობ და მადლობა ყველას ამისთვის. მადლობა, მადლობა მართლაც აქტიურობისთვის, ის რომ ყოველთვის ყოველ ოთხშაბათ 5 საათზე ჩვენთან ერთად ხართ. შედობიან საღამოს, ბედნიერ საღამოს გისურვებთ და ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით.